21 საუკუნის ქალის ცხოვრებისეულ სირთულედ შეგვიძლია მივიჩნიოთ დრო, რომელიც არასდროს არის საკმარისი. ამიტომაც ბრენდმა Estée Lauder-ი შექმნა აღმდგენი ხაზი Advanced Night Repair, რომელიც ზრუნავს კანზე დღეღამის განმავლობაში. მაშინაც კი, როცა ის დასტრესილია უძილობისგან ან თუნდაც გადატვირთული გრაფიკისგან. პარფიუმერულ მაღაზიათა ქსელი Lutetia კი ამ უკანასკნელის სრულ ასორტიმენტზე 29 და 30 ნოემბერს 30-დან 40%-მდე ფასდაკლებას აწესებს. Lutetia-ს მეშვეობით დღეს Estée Lauder-მა მოუწყო, ეს მართალი რომ ვთქვათ, Estée Lauder-მა მოუწყო შვენიერი საღამო ჩვენს ქალბატონებს, რომლის ძირითადი სლოგანია ეს ღამე შენია. Ну, Estée Lauder-ი მთელი მსოფლიოს მასშტაბით ატარებს და აქ კიდევ Lutetia-ს ჯგუფი გამოიყენა იმისათვის, რომ Estée Lauder-ის აი ეს ძვირფასი პროდუქცია სწორად მიეწოდებინა მომხმარებელთათვის. დღეს Estée Lauder-მა მოგვიწვია საღამოზე, რომელსაც ქვია ეს ღამე შენია და მხოლოდ თქვენი გადასაწყვეტი არის ამ ღამეს როგორ გაატარებთ, ანუ სახში გაატარებთ და მოუვლით თქვენს კანს, თუ სადმე საღამოს სასიამოვნო წრეში გაატარებთ, სადაც დაგჭირდებათ ისევ და ისევ Estée Lauder-ის დეკორატიული საშუალებები და არომატები, რა თქმა უნდა, იმისათვის რომ დაასრულოთ თქვენი სრული ვიზუალი. 29 და 30 ნოემბერს Lutetia-ს ქსელში თბილისსა და ბათუმში Estée Lauder-ის პროდუქციაზე გვექნება 30-დან 40%-მდე ფასდაკლება და უამრავი სიურპრიზი და საჩუქარი ჩვენი მომხმარებლისთვის. ეს ღამე გეკუთვნის მხოლოდ შენ და Estée Lauder-ს. სწორედ ამ სლოგანის ფონზე პარფიუმერულ მაღაზიათა ქსელ Lutetia-მ ბრენდის მთავარ საღამოზე. სილამაზის სამყაროში ის ადამიანები ამოგზაურა, რომლებიც აქტიურად არიან ჩართული ოჯახურ საქმიანობაში და წარმატებით მოღვაწეობენ საკუთარ კარიერაში. მათ წარედგინათ პროდუქტები Advanced Night Repair-ის ხაზიდან, ასევე მიიღეს რჩევები, რომ კანის მოვლის რიტუალის ჩატარების შემდეგ მაკიაჟის გაკეთება და ბლუეარის ტონალურით დაიწყონ, რაც იდეალურს ხდის კანის ფერს და ტონს, ასევე არიწვევს კომედოგენების გაჩენას. Estée Lauder-ის ტუჩსაცხები კი ატენიანებენ და იცავენ კანს და არ შეიცავენ ტყვიას, რაც დამტკიცებულია ლაბორატორიული კვლევებით. ბრენდის წარმომადგენლები იუწყებიან, რომ Beautiful Belle Love ახალი დახვეწილი თავისუფალი არომატია, რაც არ ექვემდებარება წელიწადის დროს, დღის მონაკვეთს, როგორც სიყვარული, რომელიც არ ექვემდებარება წესებს. არაჩვეულებრივი გარემოა, ზოგადად Lutetia გვანები იღებს ესეთი არაჩვეულებრივი საღამოებით, არაჩვეულებრივი განწყობა. საოცარი ეს ღამის მოვლის საშუალებებია. მე მომხმარებელი ვარ Estée Lauder-ის, ერთ-ერთი ძალიან ისეთი კარგი ხარისხის პროდუქცია აქვს და დღეს არის anti-age ხაზის პრეზენტაცია, რომელიც ნამდვილად კარგი იქნება და ეფექტური ჩემ სახეზე. საღამო ძალიან მომწონს, როგორც ყოველთვის Lutetia-მ შეკრიბა საუკეთესო მომხმარებლები, ულამაზესი ქალბატონები არიან დღეს წარმოდგენილები, დღეს აი ამ საპრეზიდენტო აპარტამენტში. ღონისძიება ძალიან საინტერესო, ლამაზად არის ყველაფერი მოწყობილი. რა თქმა უნდა, Estée Lauder-ს ვიყენებთ, ძალიან მომწონს Estée Lauder-ის ჩრდილები, პუდრი ეგრეთ წოდებული და რა თქმა უნდა, ცნობილი წამწამების ასაბრეხი. ძალიან მომწონს და მიყვარს და ვარ აქტიური მომხმარებელი კონკრეტულად Estée Lauder-ის აი ამ შრატის, რომელიც დღეს წარმოგვიდგინა პარფიუმერულმა მაღაზია Lutetia-მ, რომელიც განსაკუთრებულად მიყვარს, იმიტომ რომ ეს ის კომპანია, რომელიც ძალიან ანებიურებს თავის მომხმარებელს თავისი ყურადღებით მომსახურების მაღალი ხარისხით და რა თქმა უნდა იმ წარმოდგენილი ბრენდებით, რომელსაც ასე ვთქვათ ყიდულობ და ხმარობ. შეგახსენებთ, რომ პარფიუმერულ მაღაზიათა ქსელი Lutetia Estée Lauder-ის სრულ სპექტრზე 29 და 30 ნოემბერს 30-დან 40%-მდე ფასდაკლებას აწესებს.